თავი მეთორმეტე გამოჩნდა ცაში დიდი ნიშანი დედაკაცი რომელსაც ემოსა მზე მის ფეხთით იყო მთვარე და მის თავზე გვირგვინი 12 ვარსკვლავით ფეხმძიმედ იყო და ყვიროდა იტანჯებოდა მშობიარის ტკივილებით სხვა ნიშანიც გამოჩნდა ცაში აჰა დიდი წითელი გველეშაპი რომელსაც ჰქონდა 7 თავი და 10 ხა და თავებზე 7 ჯიხა მისმა კუდმა ციდან წამოათრია ვარსკვლავების მესამედით და მოისრულა დედამიწაზე. გველეშაპი კი დადგა დედაკაცის წინ, რომელსაც უნდა ემშობიარა, რათა როგორც კი შობდა გადაეხლაპა მისი ბავშვი. და შვა ძე, ვაჟი, რომელმაც უნდა წხემსოს ყველა ხალხი რკინის კვერთხით და ატაცებული იქნა მისი ბავშვი ღმერთთან და მის ტახტთან. დედაკაცი კი გაიქცა უდაბნოში, სადაც მისთვის მომზადებული იყო ადგილი ღვთისაგან, რათა იქ გამოეკვებათ იგი 1260 დღეს. შეიქნა ცაში ომი, მიქაელი და მისი ანგელოზები ებრძოდნენ გველეშაპს, შეებრძოლნენ გველეშაპი და მისი ანგელოზები, მაგრამ ვერ გაუძლეს და აღარც ადგილი აღმოჩნდა მათთვის ცაში. გადმოგდებული იქნა დიდი გველეშაპი, ძველი გველი, რომელსაც ეშმაკი და სატანა ჰქვია. თელი წუთის სოფლის მაცდუნებელი და მისი ანგელოზებიც გადმოყრილ იქნენ მასთან ერთად. მომესმა დიდი ხმა, რომელიც ლაპარაკობდა ცაში. ახლა დადგა ჩვენი ღვთის ხსნა, ძალა და მეფობა და მისი ქრისტეს ხელმწიფება, ვინაიდან გადმოგდებული იქნა ჩვენი ძმების ცილის მწამებელი, რომელიც ცილს წამებდა მათ დღე და ღამე ჩვენი ღვთის წინაშე. გაიმარჯვეს მასზე კრავის სისხლით და მათი მოწმობის სიტყვით, დარ შეიყვარეს თავიანთი სული თვით სიკვდილამდე. აბა იმხიარულეთ სანო და თქვენ, ვინც მათში მკვიდრობთ. ვაი მიწასა და ზღვას, ვინაიდან თქვენთან ჩამოვიდა ეშმაკი დიდი მძინვარებით, რადგან იცის, რომ დრო მცირე გადარჩა. როცა გველეშებმა დაინახა, რომ გადმოგდებული იქნა მიწაზე, დაედევნა დედაკაც, რომელმაც ვაჟი შვა. მიეცა დედაკაც დიდი არწივის ორი ფრთა უდაბნოში გასაფრენა თავისი ადგილისაკენ, სადაც იკვებებოდა დროის, დროთა და ნახევარი დროის განმავლობაში, გველისგან მოშორებით. ამოუშვა გველმა თავისი პირი და დინარესავი წყალი დედაკაცის კვალდაკვალ, რათა დინარეს წაელეკა იგი, მაგრამ მიწა დაეხმარა დედაკაც და დააღო მიწამ პირი და შთანთქა მდინარე, რომელიც გველეშაპმა ამოუშვა პირიდან. განრისხდა გველეშაპი დედაკაცზე და წავიდა, რათა შებრძოლებოდა დანარჩენებს მისი მოდგმიდან, რომლებიც იცავენ ღვთისმცნებებს და რომელთაც აქვთ იესოს მოწმობა.